რბილად იდება და არაფერი ისეთი არ დაზიანდება. აი აქაც არის ესე დაკეჭნილი, აი აქა. და აი აქაც, ანუ ხელი რომ მოკიდოთ უკვე. თუ აქ მოკიდებთ ხელს, აი აქ მოკიდოთ ხელი კარგად, თუ აი აქ მოკიდებთ ხელს, ანუ ჭკვიანურად არის ყველაფერი მოფიქრებული. სამბიზნეს რაც შეეხება ოპტიკას. არის ყოვლად 90 ლარიანი. ამიტომ არ გირჩევთ რომ ესეთი რაღაცა იყიდოთ. ეს თვითონ თოფს მოყვა ამ შემთხვევაში და მოდი მოხსნათ. ხრახნულიანია შიგნით ლულა. ფოლადის არის, აი ეს იმიტირებული მაყუჩი აქვს დაყენებული აი ამაზე. გადატეხვის შემთხვევაში ავტომატურად დგება მცველზე, აი აქ არის მცველი. ანუ რო გადატეხავთ, თვითონ დგება ავტომატურად. კალიბრი არის 4.5. სისტემა არის ნიტროპისტონი, ანუ შიგნით ინერტული გაზი არის ჩაპრესილი, გადატეხვის შემთხვევაში ინერტული გაზი იპრესება და გასწვლის დროს ინერტული გაზი არტყავს დგუშს და დგუში წინ არტყავს. შიგ ზამბა არ არის, ამიტომ ყევა და რაღაცა ეგეთი თოფს არ აქვს. სახელურზე, ანუ თვითონ გადატეხვა ძალა ჭირდება აი ამას. დაარტყა და გადატეხოთ 10 კილო აი ამის გადმოტეხვას. სასხლეზე ზემოქმედება არის 3 კილო, ანუ გამოწევის დროს 3 კილო გამოწევა უნდა რომ აი ეს როგორღაც გაისროლოთ. რულის სიგრძე არის 46 სანტიმეტრი, საერთო სიგრძე არის 121 სანტიმეტრი, წონა არის 3 კილო და 300 გრამი. ანუ ბავშვებისთვის არ არის. აი ეს მახარებს რომ აი ეგეთი რაღაცა უყენია. ანუ აი ეგ შეხედეთ ნახრეტი აქვს. და ქვემოთ უყენია.